მოკე სამებით მეგობრებო. დღეს ტრენინგის დღე გვაქვს, მე გახლავართ მზია კერესელიძე. და რაც შეეხება ჩვენი ტრენინგის თემას, როგორც ვაკეთებდით ხომ აქამდე დუპლიკაციის შესახებ უნდა ვისაუბროთ. და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად ახლა პარასკევს ჩატარდა ქართულ ენაზე თარგმანით ტრენინგი, რომელიც ჩაატარა ფრანცისკო სოლარმა და ირინა ვოლკოვამ. ეს იყო კითხვები, რომელიც ხშირად ისმება კომპანიაში ჩვენი ახალი პარტნიორების მიერ, და როდესაც აინტერესებდათ შედარება ქსელურ კომპანიებსა და ჩვენ პლატფორმას შორის, ამასთან დაკავშირებით სპეციალური ტრენინგი ჩაატარა მართულობის საბჭოს წევრმა ფრანცისკო სოლარმა. ამ ტრენინგის გამეორება ჩანაწერიც არსებობს, გამეორება შეგვიძლია, მაგრამ არის დეტალები, რომლის შესახებაც შეიძლება შემდეგ ვიმსჯელოთ ჩვენ ტრენინგებზე, ჩვენ შიდა ამ სამზარეულოში, ხო? ესე იგი, დღეს ჩვენ გავივლით იმ მეთოდით, რა მეთოდითაც მუშაობდით და შემდეგში უკვე ახალი მეთოდით ვისაუბროთ, რაც მოგვაწოდა მართულობითმა საბჭომ. რატომ ამსგავსებენ ჩვენს კომპანიას ქსელურ კომპანიებს? იმიტომ რომ ფაქტიურად ამ Skyward Community-ის პლატფორმაზე არის დაწესებული საშუალო პროცენტი, რომელსაც იუნესკო 2014 წლიდან თავის აქციონერებს უკთის. ასევე არის გაყიდვები რეკომენდაციებით, და თუ კი ჩვენ ავიღებთ ნებისმიერ ტრადიციულ ბიზნესს, რომელიც შეიძლება ადამიანიდან ადამიანზე რეკომენდაციით გაიყიდოს პროდუქტი, რომელიმე ტრადიციული ბიზნესის, ხო? შესაძლებელი იქნება თუ არა, რომ ჩვენ ამასაც დავახვათ ქსელური მარკეტინგის რაღაცა უფრო კომპანია. რა თქმა უნდა, არა. რამდენადაც ეს მეთოდიკა, სარეკომენდაციო ინდუსტრია ძალიან არის განვითარებული სოფლიოში. ამას იყენებენ საბანკო სისტემები, ამას იყენებს საკავშირგაბმულობის სისტემები. ძალიან ბევრ რამეს იყენებს გაყიდვებისთვის, ეფექტურობისთვის კომპანიები, რომ ასე ვთქვათ, წრაფად, ეფექტურად და უფრო მეტი რაოდენობით გააკეთოს გაყიდვა. რეალურად ჩვენი პლატფორმა თავიდანვე, როდესაც შეიქმნა 2014 წელს, საკუთარ იყო გათვალისწინებული სარეკომენდაციო ტიპის მუშაობის კუთხით, მაგრამ ფაქტი არის, რომ ძალიან ეფექტური სამუშაო პროცესია და ასევე ძალიან ეფექტურად ჩატარდა ეს პროცესი 2014-დან დღემდე. ფაქტობრივად ძალიან ეფექტურად იმუშავა. ამიტომაც მაინც ისმება ეს კითხვები დღემდე, თუმცა მაინც ისმება, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ამ ეფექტურ შედეგსაც დებს ეს სარეკომენდაციო ინდუსტრია. და ასევე თემა თვითონ რაც შეეხება კონკრეტულად ამ თემას, სატრანსპორტო სისტემებს, ინოვაციებს, სიახლეებს და ასე შემდეგ, თუ ადამიანები ერთმანეთს არ გაუზიარებენ, თუ არ მოიძიებენ სპეციალურ საიტებზე, თუ არ ნახავენ ამ ინფორმაციას და არ გაეცნობიან, გამოდის, რომ ყველა ეს რეკლამაც, რომ არ გაკეთებული იყო მაგალითად სოციალურ ქსელებში, გამოდის, რომ ყველა ამის შესახებ ინფორმირებული ნამდვილად არ არის, ხო? ამიტომაც გამოყენებულია ეს მეთოდები. მე ვფიქრობ, ძალიან ასეთი ფიქსეული პლატფორმა, რომელიც თუნდაც ამ მეთოდებით, მაგრამ ძალიან კარგი მეთოდებით მუშაობს ამბები წელს განმავლობაში. და ფაქტი ის არის, რომ 15 ეტაპად იყო დაყოფილი ეს პროექტი. გაყიდვები 2014 წლიდან მიმდინარეობს ამ ტექნოლოგიების წილის, ტექნოლოგიების წილის და აქციების, და რაღაც ერთი ეტაპი დარჩა ფაქტიურად. რაღაც ერთი ეტაპი. 15 ეტაპზე გადავდივარ თუ, ხო? ესე იგი, ორი მეთოდი, ორი პროცესის მიმართულება, რომელსაც მაგალითად ამ ინდუსტრიაში ქვია სიღრმისა და სიგანეზე გაშლის პროცესი სისტემაში, ასეთი სახით აიხსნება, რომ თუ მაგალითად ადამიანი, პარტნიორი, აქციონერი გააკეთებს რეკომენდაციას, მისი მიზიდული ინვესტიციები 15% აიღებს საშუალო, რომ ეს ოფიციალურად მუშაობს ამდენ წლის განმავლობაში, ხო?
მასში შესაძლებელი უფრო მაღალი იქნება. თუმცა პლატფორმებზე ახალი რეგისტრირებული აქციონერები და პარტნიორების რაოდენობა ის პირად თავში გაფორმებული და ამ სისტემაში ხედავთ, ხო ეს ნიშნავს, რომ მას ექნება მეტი შემოსავალი, იმიტომ რომ 15% პირველი დონიდან და ასევე შეიძლება მასთან გაჩნდეს 2-3 ადამიანი, რომელიც მასავით მეორებს ის წავლის და გააკეთებს დუპლიკაციას ამ სისტემის. თუ შევხედით მაგალითად მეორე ნაწილს, თუ თქვენ პირადად იმაზე ფიქრობთ, რომ არა თქვა მოგების კუთხით მეტი თანხა გამოიმუშაოთ, არამედ ასწავლოთ ნებისმიერს, ვინც მოდის, რა თქმა უნდა ეს ნებისმიერი უნდა იყოს თვითონ სურველი, რომ გააკეთოს სისტემა და სწავლების შედეგად იგი მეორებს იგივე სასაქმელად ეხებს და ასეთი სახით შეიძლება რომ სიღრმეში წარიდგეს თქვენი ორგანიზაცია. ეს ნიშნავს, რომ სიღრმეში რეგისტრაცია ადამიანების ნიშნავს უფრო მეტ გარანტიებს ბიზნესში, აქ უფრო მეტ ფინანსებს ბიზნესში. თუ ახლა ასეთი სახით შევხედავთ, ვინც საერთოდ არ შეხედია ამ ინდუსტრიას, შეიძლება რომ ვინც საერთოდ არ შეხედია, შეიძლება რომ აი ეს დეტალურად რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს. რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ეს სამუშაო პროცესი. ესე იგი, მოდი გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. ესე იგი, თუ ჩვენ გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, რომ პარტნიორული პროგრამით ვიმუშაოთ, რომელიც მოცემულია პირდაპირ ჩვენს პლატფორმაზე. კომპანია გეუბნებათ, რომ თუ დაადასტურებთ პარტნიორობას, თქვენ შეგიძლიათ იმუშაოთ და ქონდეთ შემოსავალი, თუ არ დაადასტურებთ პარტნიორობას კლიენტი და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ წახვიდეთ თქვენი საქმეები დაკავდეთ, ან აიმე სხვა კომპანიაში წახვიდეთ იმუშაოთ და ასე შემდეგ, ხო? ფაქტი არის, რომ ფაქტი არის ის, რომ თუ მაგალითად შემოსავალთან დაკავშირებით გინდათ, რომ გაიწეროთ ამ საკითხებში, რეალურად დადასტურების შედეგად ამ პლატფორმას ამის შესაძლებლობები ძალიან დიდი აქვს. და ეს დიდი შესაძლებლობები ნიშნავს, რომ პირველივე დღიდან დაიწყოს თანხის გამომუშავება, თუ კი გადაწყვეტილი გაქვთ, რომ გჭირდებათ ეს თანხები და არამარტო აქციონერები იყოთ, არამედ იყოთ უკვე პარტნიორი თანამშრომლები. თუ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ სხვა კომპანიებს ძალიან ხშირად აქვს შემოთავაზება, ხშირად არის ხოლმე თანამშრომლობაზე, მაგალითად სპიკერობაზე, მაგალითად ტრენერობაზე. აი ხო, ერთი წელია, ბოლო ერთი წელია მიმდინარეობს პროცესი სპიკერების შერჩევის, მათი მომზადების, გადამზადების და აი ასეთი სახით. ასეთი სახით არა მარტო ამ ნაწილში, არამედ სხვა ნაწილშიც აქვს, ხო? ასეთი სახით მაგალითად აინტერესებს ხოლმე ჩვენს ახალ პარტნიორებს. მინდა გითხრათ, რომ არის კატეგორია ადამიანებისა, რომელიც მუშაობს მაგალითად აი რა ქვია, პარტნიორული პროგრამით, ასევე მუშაობს ლიდო გენერაციით, ხო? და აი ამ ლიდო გენერაციის პროგრამაშიც გამომუშავებაზე მუშაობენ ჩვენი თანამშრომლები, ასე პარტნიორები, ხო? კარგი. ესე იგი, მოდით დავიწყოთ, რას ნიშნავს მარტივი ნაბიჯები წარმატების კი რომ წავიდეს ჩვენი პარტნიორი თანამშრომელი, ხო? და არის ეს მარტივი ნაბიჯები. მარტივი ნაბიჯები არის 4 ნაბიჯიანი სისტემა, რომელიც საშუალებას აძლევს ნებისმიერ ადამიანს, თუნდაც თუ არ აპირებდეს ჩვენთან მუშაობას, რომ გაიგოს შინაარსი, რა შეიძლება აკეთოს, რომ კონდეს შემოსავალი. მთავარი ის არის, რომ ამ წლების განმავლობაში ასევე არასოდეს აყოფილა შეფერხება გადახდებთან დაკავშირებით. ეს ნიშნავს, რომ კომპანია სტაბილურად მუშაობს და სტაბილურად უხდის
ბონუსებს თავის პარტნიორ თანამშრომლებს Skyworks Community-ის პლატფორმაზე და შეფერხება ყოფილა და ეს არის ძალიან დიდი იმედი, ძალიან ბევრი ასე ვთქვა ჩვენი აქციონერებისთვის. ეს ერთი. მეორე ის რომ თქვა ჩვენი აქციონერები და შემდეგ ჩვენი აქციების განკარგვა შეგვიძლია როგორც ჩვენ გვინდა ისე, ესეც აფონდა რეალურად მეორე საქმიანობა შეგვიძლია პარალელურ რეჟიმში ამ კუთხითაც მიმოქმედოთ, ხო? როდესაც დაიწყება ეს პროცესები 15 ეტაპის შემდეგ. ესე იგი, პირველი ნაბიჯი არის, როგორც ყველგან, როგორი ბიზნესი სამნაა იყოს ადამიანმა, როგორი ტრადიციული სამნაა იყოს, და არ იყოს ქსელური, ვთქვათ, ხო, როგორც არის ამაზე აქცენტი გაკეთებული. ყველა შემთხვევაში თქვენ უნდა გააგებინოთ ეს ახობებს, რომ ისიხართ დაკავებული რა საქმიანობას ეწევით, რა ბიზნესი წარმოიწყებთ, რა პროდუქტი გააქვთ. რა გინდათ გააგებინოთ ეს ახლობლებს, ისიც არის საწყობა იგივე მეთოდიკა, როდესაც ადამიანი ჩვეულებრივად აგებინებს თავის ახლობლებს გარემოცვას, თუ რა საქმიანობას ეწევა. ეს ერთი, როცა ჩვენ საქმიანობაზე ვლაპარაკობთ, მეორე, რომ ჩვენ გვაქვს პროდუქტი, რომელიც ძალიან სარგებლიანი იქნება ნებისმიერი ჩვენი ახლობლისთვის და აი ამ სარგებლიანობის შესახებ როგორ შეიძლება რომ არ ვუთხრათ ეს ახლობას მეგობარს ოჯახის წევრს და ასე შემდეგ. ამის შესახებ. აი პირველი ნაბიჯი სწორედ ეს არის. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? ძალიან მარტივია. აქ არაფერი რთული არ არის. სიმარტივე მაშინ მდგომარეობს, რომ ჩვენ ამას ყოველდღურად ისე გავაკეთებთ. ხო? დასაქმიანობაში ძალიან დავიყოთ, ასე თან დავაკეთებთ და ყველა ჩვენ ახლობას ანტერესებს ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვითი ცხოვრობ, ხო? ჯერ ორი წელი პანდემიის პერიოდში ფაქტიურად სახში იჯდა საზოგადოება და მოგვიწოდებდნენ ამისკენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, სახში თუმის პროცესშიც ძალიან ბევრი ადამიანი იყო დასაქმებული ონლაინ რეჟიმში, შემოსავალი ჰქონდა და ასე შემდეგ. უნდა გითხრათ, რომ აი აქ ამ ბოლო ორი წლის განმავლობაში პანდემიის პროცესში Skyworks-ის პლატფორმამ და საერთოდ კომპანიამ და ამ ეკონომიკის აი ამ უნიკალურმა დამოკიდებულებამ, რაც ადამიანებთან მას გააჩნია, უდიდესი ხარდაჭერა ჰქონდათ ჩვენს აქციონერ პარტნიორებს. უდიდესი ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, თუ კი თუნდაც იმ სახში ყოფნით, შეეძლო იმას, რომ აქ ემოქმედა, ემუშავა, ტრენინგები ჩაეტარებინა, პრეზენტაციები ჩაეტარებინა და ზოგადად ონლაინ სემინარები და ასე შემდეგ მოგვეწყო ყველაფერი მიმდინარეობდა ჩვენს პლატფორმაზე უფრო აქტიურადაც ვიდრე მანამდე, მე მაგალითად ასე ვიტყოდი საქართველოს გულზე. და აი ეს უდიდესი ხარდაჭერა იყო კომპანიისგან. იყო სულ მიმართ მოტივაციები, იყო სულ ჩართული საბჭოს წევრები ამ ტელეხიდებში, იყო სულ ჩართულობა ბრიფინგებზე, მოდიოდა ხალხი, ვიწევდით და ძალიან დიდი ასე ვთქვათ ინტერესი იყო ჩართული ბევრი ჩვენი პარტნიორი, ხო? ესე იგი, ფაქტიურად პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება, რომელიც ნიშნავს გავაგებინოთ ჩვენს ახლობლებს იმ შესახებ, თუ ჩვენ გამოგწოს, გასვაკეთებთ, რის სურთავთ, რის იცოცხლოთ, რა გვიხარიათ და ასე შემდეგ. ამის შესახებ ისედაც შეგვიკითხებიან და შეგვექმნება საშუალებას ეს უნიკალურ პროექტებზე ვლაპარაკოთ, როგორიც არის Skyworks Community-ის პლატფორმა. თუნდაც ეს, ხო? ეხლა რა შეიძლება მეორე ნაბიჯი? მეორე ნაბიჯი არის უკვე ერთი არის, როდესაც ჩვენ სიტყვა გვხსნით იმას ამ პოლაპის შესახებ და მეორე არის, როდესაც ჩვენ ოფიციალურ საიტებზე და მასალებზე უშვებთ ჩვენს სანაპროდუქტებს და ახლობლებს. რაც ნიშნავს ოფიციალურ საიტზე გაშვება, რაც ნიშნავს ოფიციალურ დოკუმენტაციის ჩვენება. პლატფორმა, რომელიც 2014 წლიდან მუშაობს, მეგობრებო, ეს პლატფორმა არის ძალიან ძლიერი, აქვს უდიდესი ისტორია 2014 წლიდან მთელი არქივი, დაწყებული კაფსულა რომ ჩაიდო ბელორუსიაში მარინა გორკას ტერიტორიაზე და აიღო სტარტი ამ უნიკალურმა მშენებლობამ, რომელთაც უკვე დღეს ამაყობს ძალიან ბევრი ადამიანი, თვითონ მისი დამფუძნებელიც და დუბაიში ხორციელდება ეს პროექტები უკვე, ხო? აი მაშინ 2014 წლიდან დაწყებული კაფსულის ჩადებიდან ვიდეო მასალა, რაც დაფიქსირდა და თეორიული მასალა ყველაფერი არის არქივში Skyworks Community-ის პლატფორმაზე ახალი ამბების ნაწილში. ის შექმნა ახლდება ასე მარტივად. ვერანაირ ისტორიას ბიზნესი ვერ შექმნის,
თუ მანეს ძალ დაიარა, რა შეიძლება ჩაწერო ისტორიაში უბრალოდ ციტყვებით. იქ ნახავთ ისეთ არქივში 2014-დან 22 წლამდე, რას ნიშნავს იყო სულ ასე აქტიურ მუშაობის პროცესში და სულ წინ მიდიოდე, ქმნიდი ახალ-ახალ პროექტებს და ასე ვთქვათ, აინტერესებდა უამრავ ძალიან დიდ საზოგადოებას აინტერესებდა, ხო? ასე რომ მეორე ნაწილი არის სულ მასალები, თუნდაც მინიმუმ იმ არქივის გამოყენება, რომელიც ამ პლატფორმაა, თუნდაც მინიმუმ ამის გამოყენება თქვენ უდიდეს საშუალებას გაძლევთ, ნებისმიერი თქვენი ახლობელი ინტერესაკეთ. ეს ერთი. მეორე, აი ამ მეორე ნაბიჯში ვიგავალოთ, ცოცხალი ვებინარებზე მოწვევა ჩვენი სტუმრების. ცოცხალ ვებინარებზე მოწვევა ნიშნავს, რომ შეიძლება დაპატიჟოთ პრეზენტაციაზე თქვენი ახლობელი, შეიძლება დაპატიჟოთ წევრი, ასევე შეიძლება დაპატიჟოთ ასევე პრეზენტაციაზე ქართულ ენაზე, შეიძლება ენაზე. ასე, იმიტომ რომ ახალი ამბების ნაწილში, მენიუში თქვენ დაინახავთ, რომ პრეზენტაცია ვიტარდება სხვადასხვა ენაზე და ყველა იმ ადამიანის არის, ის თქვათ არის საზღვარგარეთ, ვინც არის საქართველოში, ვინც არის ამერიკაში, არა აქვს მნიშვნელობა ეს ქართველი, არ ინგლისურად მოლაპარაკე, ინგლისურად მოლაპარაკე, იტალიურად მოლაპარაკე, ფაქტიურად ყველას აქვს ამ ძდომა და საშუალება, რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში აჩვენოთ. რატომ არის ადამიანისთვის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ როდესაც ჩანაწერი და ცივი კონტაქტი ხდება, უბრალოდ საერთოდ ხდება კონტაქტი და მხოლოდ ერთი მხარე საუბრობს, ხო? YouTube-ის ახსნა ბევრი რამეა ჩაწერილი, ბევრი რამე შეიძლება ნახოს ადამიანი, მაგრამ თუ სხვა როცა ჩვენ თვითონ ფიზიკურად პირდაპირ ჩავწერთ, თვითონ შეგვიძლია დასვა შეკითხვები და ცოცხალ რეჟიმში დაინახონ ჩვენმა სტუმრებმა, როგორ მუშაობს კომპანია დღეს. ამდენი წლის განმავლობაში და პლუს კიდევ დღე. თავისაც უდიდესი მნიშვნელობა ძალიან აქვს ადამიანს. ყურადღებით მოგიდოთ ხელს სტუმარს, ყურადღებიანად აჩვენოთ ეს მასალები, რაც არსებობს ყველაფერი. თქვენ თვითონ გასცეთ ყველა კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ ქვენდობიან და ჩვენთან მოდიან კომპანიაში და არა თქვა კონკრეტულად რაღაც თეორიულ საინფორმაციო ნაწილს ეყრდნობიან, არამედ ყველაზე დიდი მაინც ჩვენი ნდობა, ჩვენ რასაც ვაკეთებთ დღეს და განაბიჯებთ ჩვენო დროს, იმას უყურებთ ძირითადად, ხო? შეგიძლიათ აჩვენოთ, ვისაც გახდა ეს ისტორია, მარინა გორკაში რომ იყავით ეს სურათები, ყოველ ზაფხულს ყოველწლიური ფესტივალი რომ ტარდებოდა, ეს ყველაფერი აჩვენოთ, ხო? ეხლა მაგალითად ყოველ აგვისტოში, სადღაც 10-15 მერე, მინდა ტარდებოდა ხოლმე ფესტივალი, ეკოფესტივალი თქო ასეთი, ანატომიის მონაწილეობით. და აქციონერებს ბოლო ორი წელია პანდემიის გამო არ მქონდათ უფლება ჩატარების, თუმცა მიუხედავად ამისა, ორი წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ჯგუფები თვითონ კონკრეტულად დუბაის პროექტები აჩვენეს და ეს მშენებლობები იქ იყვნენ წასულებს, აჟასტრებული ასე, ხო? მიუხედავად ისე, რომ პანდემია იყო და ფესტივალები არ ტარდებოდა, ხო? ფაქტია, რომ ეს ასე იყო. ეხლა, მეგობრებო, გადავიდეთ მესამე ნაბიჯზე, როდესაც ჩვენს სტუმარს აქვს ყველანაირი ინფორმაცია ამის შესახებ და აინტერესებს უკვე აზრი კლიენტის. კლიენტის აზრი აინტერესებს. ეს იქნება კლიენტის აზრი თუ ეს იქნება ჩვენი
ასე ვთქვათ, მისი გადაწყვეტილება, ეს ყველაფერი წერა აი ამ ინფორმაციის სწორადი მიწვის შემდეგ ეს უკვე არის მესამე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯი ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ კონტაქტი ჩვენს კლიენტთან, შეიძლება ახლობელი ფიქსირი კონტაქტი, და ამ კლიენტის აზრი მოვისმინოთ, კითხვები მოვისმინოთ, თავზეთ მის კითხვებზე პასუხი და რეალურად მესამე ნაბიჯზე უკვე იგი ყალიბდება, გააჩნია რა დრო გექნება ჩარჩეული ამისათვის, რა პერიოდია დაშორება მაგალითად პირველ დაპატიჟებას ამ მეორე ნაბიჯსა თუ მესამე ნაბიჯ შორის, რა პერიოდია გასული, ხო ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. თუ მაგალითად ეს არის მოკლე დრო, შეიძლება ადამიანი არ იყოს ჩამოყალიბებული ამასთან დაკავშირებით, არ იყოს ჩამოყალიბებული, მაგრამ თუ არ არის ბევრი დრო გასული, გამოდის რომ შეიძლება იყოს, თუ არ არის ბევრი დრო გასული, რაღაცა ტექნიკური ხარვეზე ვაქვს. თუ არ არის დიდი დრო გასული, აქ შეიძლება დიდი დრო არ არის გასული, აქ შეიძლება არ იყოს ჩვენი სტუმარი მზად ამისთვის, ამიტომ ჩვენ მაინც ვაკეთებთ მესამესა და შეხვედრას, აქ რომ მივეხმაროთ მას გადაწყვეტილების მიღებაში, ხო? ესე იგი რა გამოდის, რომ ფაქტიურად ჩვენი სტუმარი ჩვენთან ერთად ყალიბდება ამ ყველა საკითხზე, ჩვენთან ერთად ღებულობს გადაწყვეტილებას და ყველაზე მთავარი რაც არის, ვთქვათ, ყველა აი ასეთ ამ 4-ვე ან 3-ვე შეხვედრაზე, რომ შეხვედრა არ მოხდეს ფიზიკურად, ჩვენ შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ ონლაინ რეჟიმში. თათა შორის პლატფორმის ჩვენება, ექსკურსი ჩვენს პლატფორმაზე, აი ეს ყველაფერი გაზერეს მიმდინარეობის ჩვენება, ყველაზე მარტივად მაინც ონლაინ ხდება და ძალიან კარგია, რომ ონლაინ შეხვედრები არის ხოლმე აი ესეთი სახით, ხო? ასე რომ რეალურად ონლაინ შეხვედრები ძალიან ეფექტურად მუშაობს, უნდა გითხრათ, ხო? და შემდეგ არის მეოთხე ნაბიჯი, სადაც აქ უკვე ტექნიკურ საკითხებზე ვლაპარაკი, როგორ დავარეგისტრიროთ, როგორ გადავიწყოთ თანხა, გადაწყვეტილება თუ აქვს მიღებული, როგორი სახით გადავარიცხოთ ეს თანხა, როგორ შევატანოთ ბანკიდან ამ სვიფტით, ამ ბარათით, ან მივეხმაროთ ჩიდა გადარიცხვებით, ასეთი მეთოდით არსებობს. სამაგიეროდ პროცენტის გადახდა არ უწევთ და ეს ძალიან მოწონს და უხალია თქვენ ახლა ჩვენს ახალ სტუმრებს. კარგით, ფაქტიურად 4 ნაბიჯი იმისათვის, რომ ჩვენ თვითონ კლიენტთან, ასე ვთქვათ, ხო, თვითონ პოტენციურ კლიენტთან გადაწყვეტილების მიღებამდე მივიდეთ, სულ რაღაც 4 ნაბიჯი გჭირდება, არ არის დიდი დატვირთვა. გაჩნია ჩვენ რა რაოდენობას ავიღებთ იმისათვის, რომ ვიმუშაოთ საგრძნობის პლატფორმაზე, პარტნიორული პროგრამით, ბიზნეს პლატფორმაზე, ხო? გააჩნია. თუმცა 3 და 4 და 5 ადამიანის კი ეს არის ძალიან მინიმალური, უნდა გითხრათ. ამავე დროს აქ უნდა ვთქვა, რომ არსებობს ლიდოგენერაციის პროგრამა, რომელიც საშუალებას მოგცემთ, ეს ლიდოგენერაციის პროგრამა, რომ საშუალებას მოგცემთ, რომ მეტი კლიენტი ყავდეთ და დაკვირთვის გარეშე ვთქვათ რაღაცა პრობლემა, რომ არის ახლობლების დაპატიჟება ან რეკომენდაციების გაკეთება და ლიდოგენერაცია ხელს შეგიწყოთ, რომ მე კლიენტს ესაუბროთ. თუმცა ეს არის ცივი კონტაქტები, ბევრად უფრო არ არის დობა და აქ სამუშაო მეტი უნდა ჩატარდეს ვიდრე საახლობლო, ვიდრე ახლობლებთან, მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა ვფიქრობ, რომ ძალიან ეფექტური ამ პროგრამის გამოყენება, იმიტომ რომ ჩვენ ყავთ პარტნიორები, რომლებიც რეალურად არიან ლიდოგენერაციის პროგრამით მოსულები და უკვე თანამშრომლობენ, თვითონაც მუშაობენ იგივე ლიდოგენერაციით და ძალიან მოსწონთ ჩვენი პროექტი, ხო? ამიტომ რამდენადაც გამოცდილებამდე ჩვენ არა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ახალი ცივი კონტაქტების, ასე ვთქვათ, შემოყვანა პროექტში, ნდობის გამოწევა, დაინტერესება კლიენტების, ამდენად ფიქრობ ყველას გირჩევთ, ვინც ახალ ფახლები,
რომ გამოიყენოთ ეს მეთოდი და ძალიან კარგი მეთოდი არის აქემდე თქვა. ახლა, როდესაც ადამიანი უკვე შემოდის და აინტერესებს მას ჩვენი თემა, ხო? აქ რეალურად სულ რაღაც 7 მოცანაზე ალაპარაკ, რომელიც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ, რომ ჩვენი ახალი გაფორმებული პარტნიორები არ დარჩეს. უყურადღებოთ, ინტერესები არ დაკარგოს და ასე ვთქვა, რეალურად ჩაერთოს ამ სისტემაში, ხო? პირველ რიგში უნდა გავაკვირდეთ ჩვენ პარტნიორთან, ეს არის მიზნები, რა მიზნით არის მოსული, ვთქვათ, რა მიზნით არის მოსული პარტნიორი ჩვენს ორგანიზაციაში. მეორე თუ კი მას უნდა თანხების გამომშვება, როგორ უნდა დავიწყოთ ეს ახალი რეზიდენტ ლაპარაკო ფაქტურად ეს სამუშაოების შესატარებელი, როგორ დავგეგმოთ დრო რომ ეფექტურად გამოვიყენოთ და თუ მაგალითად ეს არის დამატებითი შემოსავლის წყარო გინდათ რომ შექმნათ, აქ რამდენი დრო არის საჭირო გამოყოთ და თუ ძირითადი გინდათ შექმნათ, რამდენი დრო არის ამისათვის საჭირო, ხო? ამიტომ დროის დაგეგმარება უმნიშვნელოვანესი ნაწილია, აპაკოდი და თქვა, რომ გაიგოთ ამ პლატფორმაზე რა ეფექტურობით შეიძლება მუშაობა, ხო? შემდეგ ვასწავლოთ როგორ დაპატიჟოს შეხვედრებზე მან თვითონ ახალმა პარტნიორმა და ჩვენც როგორ ვაკეთებთ ამას, მას უნდა ვაჩვენოთ. ასე რომ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ როგორ ვატარებთ პრეზენტაციას და თვითონ როგორ უნდა გააკეთოთ ეს პრეზენტაცია. ამას ქვია მეგობრებო, აი ამ მეექვსე ნაწილში ქვია ურადღება როგორ უნდა მიიღოთ ჩვენს პარტნიორს სწორედ მაშინ, როცა მას ეს სჭირდება და რა თქმა უნდა დაგვიანებულად ან ნაადრევად, ხო? და ასე რომ ყოველთვის უნდა იყოთ მის გვერდით დროს რომ დაგვერმოთ იმის მიხედვით, ზემეთაც არ არის საჭირო, რომ ყველა მის კითხვას პასუხი გავცეთ, მის შედარებებში იყოთ მზად. და იმას, რასაც ჩვენ ამ ახალ პარტნიორთან გავდივართ, იგივეს აკეთებს შემდეგ ეს ადამიანი თავის ახალ პარტნიორთან და ასეთი სახით მიდის დუბლიკაცია, რომელიც არის ძალიან ეფექტური უნდა გითხრათ, ხო? ესე იგი, შემდეგი ნაბიჯი არის, რა თქმა უნდა, მიზნების დაგეგმარება ჩვენს პარტნიორებთან, რომ ზუსტად ვიცოდეთ, რასთან დაკავშირებით უნდა დაიგეგმოს ეს მიზნები. Ну, მიზანი რომ დაიყოს მაგალითად კონკრეტული აზომვადი, მიღწევადი, აქტუალური მიზანი უნდა იყოს და უნდა იყოს შეთანხმებული ჩვენს მისიასთან, კომპანიის მისიასთან, პარტნიორ იყოს განზოგადებული, ხო? და დროში ჩასმული ეს გასაგებია, რომ მისთან დაკავშირებით ესენი გასათვალისწინებელი ვართ, მაგრამ ყველაზე მთავარი არის, რომ იმ მიზნებში 5 წლიანში, 1 წლიანში, 6 წლიანში, 1 წლიანში და 1 წლის და 1 წლის მიზნებში სადაც წერება, აქ ყველაზე მთავარი არის ჩვენ დავაგეგმინოთ ჩვენს ახალ პარტნიორს კვალიფიკაციები, რომელიც მისთვის გახდება მოტივაცია, ინტერესი, გახდება წინსვლისთვის. წინსვლა კიდევ როგორც წესი ყველა კომპანიაში ასე არის, წინსვლა ნიშნავს შემოსავლის ზრდას, ასეთის ზოგადად მიზანი, ცხოვრების მიზანი, რომ მან უფრო მეც მიაღწიოს. ბიზნესის საკითხებში ნებისმიერი პარტნიორის წინსვლა, ეს არის შემოსავლის ზრდა და ამდენად არის სამნიშნულოვანი. შემოსავალი როგორც მისთვის, ისე კომპანიისთვის, ასე გუნდისთვის და ასე შემდეგ, ხო? Ну, პირველ თვეში შეგვიძლია რომ სამდროს ჩაუტარეთ და ტრენინგებს სპონსორთან ერთად მუშაობისას, სპონსორთან ერთად და არა მარტო, მან განახორციელოს თავის პირველი მიზანი, გააკეთოს მაგათად 10 პირდაპირი გაყიდვა და ორი კვირის განმავლობაში შეუძლია გახდეს ლიდერის კვალიფიკაციით. აი ასეთი სახით გახდეს ლიდერის რანგის სტატუსის მქონე. მეორე შემთხვევაში შეიძლება რომ იგივე ამ ადამიანებთან ერთად მის რეგისტრირებულია, შემდეგ რანგს რომ მიაღწიოს, მათთან ერთად უნდა გააკეთოს თვითონ და ლიდერის კვალიფიკაცია თავის სპონსორების დახმარებით, სამ ადამიანს რომ მიეხმაროს და მიაღწიონ მათ ლიდერის კვალიფიკაციას, რომ ასეთი სახით გახდეს მასტერი ოსტატის კვალიფიკაციით ეს ადამიანი ახალი, ხო? მაგრამ აქ არის მთავარი გასათვალისწინებელი ერთი და ამ რომ ისეთ ადამიანი მოდის ეს ამბიციით, რომ მან გააკეთოს კარიერა ჩვენს კომპანიაში, ხო? მას საკუთარი ინვესტიცია ისეთ შესაბამისობაში მოქონდეს, რომ
ეს კვალიფიკაცია დადასტურდეს. ძალიან ხშირად ხდება, რომ ხალხის მოყვანაზე, რეგისტრაციაზე, ინვესტიციების მოწოდვაში ძალიან ოჩავები არიან ხოლმე ადამიანები, მაგრამ საკუთარ ინვესტიციებზე დაბალია, თუ ხელს არ უწყობს ინსულისკენ, რომ წავიდეს. ხო, რატომ არ უწყობს ხელს? მე ამას დავაკვირდეთ მარკეტინგის თემაში, რას ნიშნავს სისტემა სახით